Tenis garaše darchenili mokhutsi bolnisshi dazianebuli elektromrriçxvelis gamo martoxela mokhuts elektroenergia sheuzqvtes socialurad dauzveli serno asatiani elektroenergiis davalianebis gadaxdas dghemde vera axerxebs ra pasukhs azleben mas adglobri municiipalitetshi detalebi nakhet chvens reportashshi გაუმართავი ელექტრომრიცხველის გამო დარიცხული დავალიანება, რომლის გამოც ბოლნისში მცხოვრებ მარტოხელა მოხუცს სერნო ასათიანს ელექტროენერგიის მიწოდება 17 ივლისს შეუწყდა და დღემდე არ მიეწოდება. დამაწერეს ზედვედი გადასახადი. რომ მომივიდა ქვითარი, ქვითარში ვიწერა ისა, რაკია. ზედმედი რაც იყო გადასახდელი. რომ ვიკითხე, წავედი ელექტროსტელში და ვიკითხე, ეს არის თუ ტელევი ისო, სოციკი რო გაფუჭებული იყო, დაკლები დაწეწავო და ის გამოვიანგარიშეთ და ის დავამატეთო რა. სერნო ასათიანის თქმით, დავალიანების დარიცხვის მიზეზი რომ გაუმართავი მრიცხველია, კომპანია ენერგოპრო ჯორჯიაში ცოცხლეს, თუმცა არ განუმარტავთ რამ გამოიწვია თავად კომპანიის მიერ დამონტაჟებული მრიცხველის დაზიანება. სოციალურად დაუცველი და ავადმყოფი მოხუცი ვერც სამედიცინო გამოკვლევის ჩატარებას და პურნალობას ახერხებს. სამედიცინო კვლევითი ის რა ქვია, რომ გავაკეთო, წამალს ვერ ვყიდულობ და ვარიშე. რა აზრია, რომ ექიმთან მივიდე მარ. სიქონდა სოციალურები მოუხსნეს. დიდი სახლი გაქვსო. სახლი 20 წლის წინ მისმა მეუღლემ გაუკეთა, ეხლა ის არც აღარ არის. რა ქნას ამ მოხუცმა? ეხლა დენიც გადაუჭრეს. ამ გაჭირვებაში, ამ სიბნელეში, თუ ხელით შემოვიყვანე ოთახში ვერ შევა. ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებელი გიორგი დაოშვილი ასათიანს ფულად დახმარებას დახვდა. ჩვენს გვაქვს ინფორმაცია რომ მას გარკვეულწილად დენის საფასურის გადახდელობის გამო აქვს შეწყვეტილი ელექტროენერგიის მიწოდება. ჩვენ ამ ხალხთან ხოლმე წარმოგვიდგინოს ეს დოკუმენტაცია თუ რა დავალიანება აქვს ენერგოპროს მიმართ და როგორც ამ დოკუმენტს მოიტანს ეს აღნიშნული ერთჯერადი დახმარება მას გადაეცემა ჩვენგან. დაუშვილი აცხადებს, რომ სერნო ასათიანის მიერ ელექტროენერგიის დავალიანების ქვითრების წარდგენის შემდეგ ამ საკითხს ადგილობრივი მუნიციპალიტეტი მოაგვარებს.